დაკავებული აჭარის კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის ყოფილი უფროსი თემურ პატარიძე, რომელიც მეცხრე არხის ინფორმაციით ეგრეთ წოდებული მოდული შენობაში ყავთ გადაყვანილი. ადვოკატს უკვე ესაუბრა ჩვენი კორესპონდენტი თამარ გოგესაშვილი, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება. თამარ, რას ედავებიან თემურ პატარიძეს და მიმდინარეობს თუ არა მისი დაკითხვა ამწუთებში? აჭარის კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის ყოფილი ხელმძღვანელი თემურ პატარიძე გუშინ დააკავეს შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეციალურ ოპერატიულ დეპარტამენტში დაკითხვაზე მეორედ იმყოფებოდა, რის შემდეგაც მისი დაკავება მოხდა. ჩვენ ტელეფონით ვესაუბრეთ დაკავებულის ადვოკატს, რომელმაც განგვიმარტა, რომ გამოძიება პატარიძეს სისხლის სამართლის კოდექსის 323 მუხლის პირველი ნაწილით გათვალისწინებულ დანაშაულს ედავება, რომელიც თანამდებობის ბოროტად გამოყენებას გულისხმობს. როგორც ადვოკატმა გვითხრა, საქმეში ფიგურირებს სამი ეპიზოდი, მათ შორის ერთ-ერთი ეპიზოდი გულისხმობს სახელმწიფო ბიუჯეტის სასარგებლოდ ავტომობილების შეძენას და ჩუქებას. ასევე საქმეში ფიგურირებს იარაღი, რომელიც მოქალაქემ შეიძინა და შემდეგ პატარიძეს საჩუქრად გადასცა. ადვოკატის ინფორმაციით, პატარიძისთვის ჯერ ბრალი არ წაუყენებიათ, ბრალის წაყენება დაკავებიდან 48 საათში უნდა მოხდეს. მე შეგახსენებთ, რომ თემურ პატარიძე აჭარის კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის უფროსის თანამდებობა 2012 წლის აგვისტოში დატოვა. ის არჩევნების შემდეგ სახელმწიფო დაცვის სამსახურში მუშაობდა. თემურ პატარაძის დაკავების დეტალებზე ეს იყო თამარ გოგესაშვილი.